Irani dan var çamosuli gamoklo maçoyna rom impicirebuli ar var zalyan bedniyeri var didi madloba ekimebs isini profesionalebi arian halo just a moment just a moment tamo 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 gamoterilia es adamiani gaceret es adamiani ki ver ari kargat es ver ari ეს ხრის ბოლომდე მოვედი საქართველოში პირველად მეც ტურისტად ჩამოვედი და მერე იმის მერე აქა ვარ ოზდა ერთი მარტი არის ნაურუს ბაირამი და იმ დროს ჩვენ ველოდებოდი დიდი რაოდენობის ხალხი ტურისტები საქართველოში იმიტომ იქ რამდენიმე კონცერტი იყო დაგეგმილი ირანელი ცნობილი მომღერალები ამის გამო რო შეცდა ფრენები ტურისტის მოსვლასაც შეცდა და არავინ არ ჩამოვიდა დღეში სამი რეისი იქნებოდა დაახლოებით 6000 ტურისტი უნდა მოსულიყო 15 დღეში თებერვლის დასაწყისიდან იყო რაც ირანის ფრენები გაუქმდა გაუნდინა რამ გლობალური პრობლემებიდან და ასევე ნუ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ ფაქტიურად ჩვენ გავჩერდით და ჩვენ საქმიანობა არის გაჩერებული. საშუალოდ ირანელი ტურისტის ყიდველობით უნარიანობა, ანუ ხარჯვით უნარიანობა საქართველოს ტერიტორიაზე გაცილებით თითქმის ორჯერ უფრო მაღალი იყო ვიდრე დანარჩენი ტურისტებისა. ბოლო წლებში, აი 2010-იან წლების შუახანებიდან დღემდე დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა ირანიდან, ეს ოფიციალურად ირანის მოქალაქეებისა და ბიზნეს სტრუქტურების მიერ. ანუ ჯამში რა ვიყოთ ამ ქვეყანასთან საკმაოდ სოლიდური კავშირები გვაქვს და ეს ხელსაწყობდა ამ ორი ქვეყნის არა მარტო ეკონომიკურ კავშირთა თებას, არამედ მრავალი სამუშაო ადგილის შექმნას.